ლელა, როგორ ახარ, გოგო? მომჯობინდი ცოტა? დედა, როგორი მშრალი ხველა დაგიტოვა. არა, ვირუსები ამოდებული და. იქნება მომჯობინდე ახლა კვირის ბოლომდე და გამომყვებ თბილისის წიგნის დღეებზე, წერეთელზე, ხო შენ პირდი. აი ახლა უწევს, კაცო, უკვე 14, 15, 16 ნოემბერიო. ხო, ფასდაკლებებია და. 15-ში ჩვენ კბილზე ვარ ჩაწერილები და. კბილზე ახარ ჩაწერილი, გადაგწერე შემდეგ კვირაში, ახლა ვერ წავალთ ჯერ. აუ, მტკივა ეს კბილი და როდემდე ვსვა ახლა ეს წამლები? ვერ წავალთ, კაცო, ფული აღარა მაქვს მეტი, ხო უნდა ვიყიდო წიგნები, არა, ყოველთვის კი არ იქნება ესეთი ფასდაკლებები, კაცო. ო, გოგო, ინტელექტის გამომცემლობამ გამოუშვა ეს, მე რომ მიყვარს. მარკესის პოლკოვნიკს არავინ წერს, ოღონდ ილუსტრირებული ვარიანტი. ხო, ეგ უნდა ვიყიდო, თეას თარგმანია. დე, ჩვენმა მეზობელმა თეამ თარგმნა? რა ჩვენმა მეზობელმა თეამ, ბიჭო, გვასალია. ვერ არის ეს რა. მისმინე, ლელა, შენ თუ მაინც ვერ მოახერხო წამოსვლა. ინტელექტმა თქვა, რომ საფესტივალო ფასებში გვექნება ჩვენ საიტზე ყველაფერი, ვინც მოსვლას ვერ მოახერხებსო. ხო და გამოწერ მანდედან. არანაირი პრობლემა არ არის, მაგათი საიტი ჩაიწერე intellecti.g. intellecti k. ხო, .g. ანუ მაინც ვერ წავალ კბილზე. ხო გახსოვს რა თქვა ექიმმა, ღრმად არის წასული კარიერაო. კარიერა არა ჯერ ეგეთი კარიეს. ესე იგი, უნდა მაჩხუბო შენ და ვეღარ წავალთ მეთქი ხო გელაპარაკები, ველაპარაკები ადამიანს და არ მაცლი ესე იგი ლაპარაკი.